ზაალ სამადაშვილი ხელისუფლებას საკრებულოზე ზეწოლაში ადანაშაულებს. სამადაშვილის განცხადებით ამაზე მოწმობს დღეს პროკურატურის მიერ საკრებულოს სამი დეპუტატის დაკითხვის ფაქტი. ის პოლიტიკურ ჯგუფებს ადექვატური რეაგირებისკენ მოუწოდებს. საკრებულოს თავმჯდომარის განცხადებას ფრაქცია ქართული ოცნება თბილისის წარმომადგენელი გამოეხაურა. გიორგი მუსხელიშვილის განცხადებით საკრებულოს წევრობა სამართლებრივი პასუხისმგებლობისგან გათავისუფლებას არ გულისხმობს. მოახერხეს ნახევარი საათით ადრე მომდეგ რას მოვიმოქმედებთ რა ფორმებით გამოვხატავთ ჩვენი რესპუბლიკაში თელი კვირის განმავლობაში მაშინ როდესაც საკრებულოში მიმდინარეობს ინტენსიური მუშაობა იხილება დედაქალაქისთვის სასიცოცხლოდ აუცილებელი უმნიშვნელოვანესი საკითხები ჯგუფ-ჯგუფად იბარებენ საკრებულოს წევრებს დაკითხვებზე მიუხედავად იმისა რომ საკრებულოს არც ერთი დეპუტატისგან არ ყოფილა ასე თქვა წინააღმდეგობა სამართალდამცავი სტრუქტურების მიმართ ისინი მზად არიან ნებისმიერ შეკითხვას გასცენ პასუხი და ითანამშრომლონ გამოძიებასთან და ისინი ასეც იქცევიან საკრებულოს წევრი არ თავისუფლდება საგამოძიებო ორგანოებთან თანამშრომლობისგან იქ არის იქ მიმდინარეობს მოწმის სახით არის ხალხი მისული იქს მიმდინარეობს ელემენტარული შეკითხვები რომელზეც მათ პასუხი უნდა გასცენ